მეგობრებო, ყველას ბედნიერება, სიხარული და როგორც ყოველთვის კარგი განწყობა. Ჩვენი დღევანდელი ვიდეო მე მგონი იქნება სევდიანიც, იქნება მძლობიარეც ალბათ. შეძლებით და გვარად შევეცდებით ამას, იმიტომ რომ ეს ჩვენი ბოლო ვიდეო იქნება ტრაილერზე და არ ვიცი ახლა როგორ ავთქვა, სამწუხარო, სასიხარულო, მაგრამ აი ეს სევდიანი მომენტი რასაც ქვია მანქანასთან დაშორება. ჯონსონას უნდა დავემშვიდობოთ. ჯონსონამ თავისი ძალიან მაგარი მანქანა იყო, ძალიან მასიამონა, პრობლემა არ შეუქმნია. ძალიან კარგად გამუშავა, მაგრამ ხოიც როგორ არის ცხოვრებაში, ყველაფერს აქვს დასაწყისი და ყველაფერს აქვს დასასრული. თან ჩვენ ეს ეტაპი გავლილი გვაქვს, ხო, როცა დავემშვიდობეთ ჯიგოს, დავემშვიდობეთ ჯიმას. როგორ ვამბობთ, ერთი ეტაპიდან გადავდივართ მეორე ეტაპამ. მაგრამ ეხლა რა, ცოტა ისეთი ჯოღო პრობლემების პრობლემა არ არის, ნუ გაბკოლების გარეშე არ შეგვიძლია. წესით უნდა, რაც მაქვს, ეს უნდა დამემთავრებინა უკვე დღეს დილით და უნდა წავსულიყავი ოფისში. მაგრამ გუშინ ისე მოხდა, რომ საათით დამაგვიანეს დათვირთვა, თან დასვენები დღე იყო და გუშინ თავითავად ვერ მივიტანე და აი გუშინდელი საქმე რაც უნდა გამეკეთებინა, უნდა გავაკეთო დღეს. თან არ მაქვს ერთი პიკაპი მქონდა და 4 დელივერი, ერთი 4 სხვადასხვა ადგილას უნდა დავარიგო ეს ჩემი ტვირთი. აქედან გამომდინარე, ინტერესი ეს ყველაფერი მოვასწრო დღეს, მაგრამ რაღაც ეჩვი მეპარება, იმიტომ რომ ფაქტურად ერთი დელივერი გავაკეთე, პირველ საათზე მივიტანე, მაგრამ იმის შემდეგ კიდე ერთი 3 დელივერი მაგდა. მინდოდა კი არა, ახლა მე ვიყიდე, ჩვენ წინა ვიდეოში ხო ლაპარაკობდით ქართული მუღამი, რაღაცა ნამცრები, კოკაკოლა რაღაცები ვიყიდე, რომ ოფისში მიმეტანა ერთ გოგოებისთვის, მაგრამ რაღაც ეჩვი მეპარება, რომ მოვასრო. ნუ ნაკიდი მაინც არის და რა თავარია, ჯიმა უნდა ჩავაბარო, ჯიმა. ესე ჯიმა მეთქი, გოდიში ჯონსონა. და ის ვინც იმბარებს, ის კარგია, რომ ის პიტაპი ცოცხლად ჩაიბაროს ეს მანქანა, იმიტომ რომ მერე რაღაცა ნაკლი რო აღმოაჩდეს, მერე თბილისში რო წამოვა რაღაცა, მერე შეიძლება ის გამომაკლო. თან ერთი რაღაცა მაქვს, აი ეს კენჭი ხედავთ, აი ეგე ადრე იყო ორი კენჭია, იმაზე მოხვედრილი, ადრე იყო ასეთი წამოვიყვანე, აღარ შეუცვალე რა ამ სიჩქარეში. თავიდან რო იბარები იმას, ეს კენჭი ქონდა მოხვედრილი, იმათ მაიცია, მაგრამ აი ეს რავი თავში არ გადაუტრიალებს რაღაცა და მინდა რომ ცოცხლად ვაჩვენო, რომ საერთოდ როგორ არის კენჭი რომ მოხვდება ქვას და იმას ესე შენ გაწერი რა და საკმაოდ ძვირი სიამონება, ერთი 6-7 დოლარია და მაგ ყარბინა და ამიტომ მინდოდა რომ ეს ცოცხლად მენახა ეს კაცი, ვინ ჩაიბარებს, რომ მერე აგარიში იმაში ხარჯებში არ გაატაროს. მაგე არა, მაგე ტექნიკური საკითხია, რომ მაგა თავარია მოვასწროთ და მინდოდა რომ ესვე დილით რომ მოსულიყავე მომეშორებინა და მერე ჩაუბარეთ მანქანა და მერე თვითონავის ბილეთს ავიღებდი და გადმოფრინდებოდი იმაში ნიუ-იორკში, მაგრამ სამწუხაროდ არ ვიცი რა იქნება, მოვასრებ არ მოვასრებ არ ვიცი და აქედან გამომდინარე მივყვეთ მოვლენებს. ჩვენ ხო სულ ამბობთ ხოლმე, ჩვენ მეგობრებს რომ სულ წვიმანები უნდათ ხოლმე და აი ესე ჩავთვალოთ წვიმანებში და ნუ ნახოთ, აი ესე დავიწყოთ და იმედია მოვასრებ. თუ არა და ერთი პატარა ჩემებური ანალიზი მითხა მოგახსენოთ და ეს უკვე ვაჩვენებს როგორც იქნება სიტუაცია. თავარია ახლა ჩვენ მოვასრებთ. არ მოვასრებთ და ნუ რა სიზამ მივიღოთ მოცულობა როგორც არის და ვიყვებით დინებას. მან კარგი იქნება თუ მოვასრებთ და ადრე წავართ. ეს თქვით შეუდგეთ. რაც თავარია კარგი ამიდია, მზიარი. ახლა ჩვენ მიჩიგანის იმაში შტატში ვიმყოფებით. მიჩიგანი ხოიც როგორც ცივი შტატია, თან განშემოსულ ტბებია და ახლა მინუს 1 გრადუსია, მაგრამ ისეთი სიცივია, რომ სუძლებში გატას. ნუ მუშაობაში ალბათ გავხურდებით და ჩვენ ჯიმასთანაც ასე თუ ისე მოვეფერებით, რომ დამშვიდობებისას უფრო მაინც რაღაც კარგი დადებითი ემოციებით. აი ეს როგორი
შეგნება მეგობრებო, აი ხوارეხოთ ოჯახის წევრი ან ვიღაცა რომ მიდის, თქვა თუ იცი რომ ერთ კვირაში უნდა წავიდეს, ხუთ დღეში უნდა წავიდეს, სამ დღეში უნდა წავიდეს და აი ბოლო დღეები რო არის და რო გინდა სულ მაგასთან იყო და თან რაღაცნაირად ძნო უფრო ეს კაცი მალე წავა და სულ გინდა რომ მაგასთან იყო. აი ესეთი შეგრძნება მაქვს, აი ჯონსონს მიმართ. ამიცა კარგი, მართალია უსულო საგანია, მაგრამ სამი თვე ამ უსულო საგანში ყოფნა ადვილი არ არის, მაგრამ ისე თქვა, მე რომ გინდა არ გინდა ემოციები და გრძნობები იბადება. Ну, ამას ალბათ მეთანხმებით, ხო, მეგობრებო, ასეა. სადაც დროს ატარებ და სადაც ცხოვრობა, სადაც ფიქრები ტრიალებ და სადაც შენი ემოციები ტრიალებს, ის თავითაოდ კიდევ და კიდევ სხვა ემოციებს და შეგრძნებებს ბადებს. Ну, კარგი, ახლა მოდი ჯერ დავამთავრო და მე ამ შეგრძნებებზე სამუშაო პროცესს დავამთავრეთ, მე უკვე უფრო წყნარად და შვიდად ვილაპარაკეთ. ესე იგი, მეგობრებო, რასაც ფიქრობდი, ვერ მოვასწარეთ, უფრო სწორედ მივაწოდეთ ეს ყველაფერი ტვირთი, მაგრამ ეს დავარიგეთ, ეს დელივერები გავაკეთეთ, მაგრამ ჩამოგვიბნელა და ის ჩემი ნამცხრები რომ მინდოდა ოფისში მიმეტანა, სამწუხაროდ ვერ მოვასწარე, იმიტომ რომ გოგოები უკვე წავიდნენ 5 საათი შემდეგ, ახლა უკვე ფაქტიურად 7 საათია და ვერ მომასწარე. Ну, ის ნამცხრები ჩვენ დაგრჩება. მანქანაც აგერ ახლა ადგილი ვერ ნახე და აგერ მითხრეს რომ აგერ დააყენეო და უკვე ოშაბათს ამას ყველაფერში ამოწმებენ და წაიყვანენო, ფაქტურად არაფერი გაფრჩებული არა, ნუ მენდობიან, ეს გადაღებული აქვს ყველაფერი და ჯონსონას წაიყვანენ. აი ესეთ ადგილას მოვედი ხო, როგორი მიყურებულია, იმიტომ რომ იქით სადაც ადგილი ვერ ნახე და აქ მომიწევს გაჩერება და ახლა ჩავალაგებ ამას ყველაფერს, ტანსაცმელს, ყველაფერს მომემზადები და სასტუმროშიდან გავემართები. მაგრამ აქამდე სანამ სასტუმროში გავემართები, მე მინდა რომ მოუდიოდი და თქვი რაღაცი თქმა მინდა მეთქი და მოდი ხაც რა სიცივი ახა შევარ ჯონსონასთან და ყველაფერს და რაზე მინდოდა საუბარი ყველაფერს მოგახსენებთ. აა ჯონსონ, სევდა. ინა ვიდეოებში ვილაპარაკე ხო, აი ტრეილერების ზორები მარტოსულისთან გამომდინარე, მარტოსულების საქმეა, იმიტომ რომ სულ მარტო გიწევს ყოფნა და ყველაზე ასეთი იდეალური მუშაობის პრინციპი არის, რომ აი ცოტა ფული რო ხელში დაიკავო და რაღაცა შედეგზე მიხვიდე, ეს არის რომ სამი კვირა მუშაობ, მერე სამი დღე ისვენებ, მერე სამი კვირა მუშაობ. ეს არის ყველაზე იდეალური, თუმცა ყველაზე ისეთია, რომ კვირაში ერთხელ წახვინება, ეს სხვადასხვა მომენტებია. ხო და რისკე მინდა დავიწყო საუბარი. ჩემი ვიდეოები მოგეხსენებათ მეგობრებო, არა მარტო ახლა ჩვენ კი ტრეილერების ზღოლობიდან და ტრეილერის იმიდან გამიცანით მე, მაგრამ მე ვცდილობ ხოლმე რომ გრძნობები და აი შეგრძნებები გადმოგცეთ. და ზოგჯერ რაღაცას რომ ყოფ ხოლმე და რომ ხსნი, სამწუხაროდ ამაზე მე ხშირად ვამბობ ხოლმე, აღარ ვიტყვი ამას, მაგრამ ადამიანები, ბევრი ადამიანები რაღაცას რომ ვერ გებულებენ, ბუნებრივია კითხვას სვავენ. და მე ვცდილობ ხოლმე რომ გავსე პასუხი რა, ბუნებრივია, ახლა არის ადამიანმა რაღაცა, მაგრამ არიან ასეთი ტიპები, ხო აუხსნი, მაგრამ მე მაინც გადმოდის და შეურაცხყოფას და იმას გაყენებს რა. ახლა ამაზე მე ძალიან ბევრჯერ მიფიქრია რა, არის ეს, არ ვიცი, ხა შეიძლება ადამიანი ვერ ფიქრობ და რაღაც, მაგრამ ეს შეურაცხყო ეს უკვე არის, აი პირდაპირ შეიძლება რაღაცა ბოღმა აქ, რაღაცა არასრულყოფილების ისა აქ და უნდა რომ აი გიკპინოს და რა ვიცი, რა უნდა ვერ გავიგე და მე ალბათ თქვენ ჩემი წინა ვიდეოებიდან გახსოვთ რომ ყოველთვის ძმაო რაღაცა თუ გაწუხეს მოდი შევხტი, მაგრამ შევხტებით ხო იცით რა ხდება, არ შეხვდება ეს 100 წელი და რაღაცა, იმიტომ იძახის რომ ეს თავისუფალი სივცეა და რასაც მინდა იმას გავაკეთე. ხო და რატო წამოვიწყე ახლა საუბარი, ახლა მეც რაღაცა უნდა მოყვე, ხო და
არ მინდა ამას მოყვეს, ამ ჩემ ნალაპარაკებს რაღაცნაირი უაზრო ესეთი წეღარო თქვა ესეთი შეურაცხყოფები რაღაცა და პატარა საკმარისია. Ехла ило რო არის კობულაში ხო რა მაგარი ტიპია სულ მაგის ვიდეოებს რო უყურე ხო სულ მეცინება და ესე კარგად აკეთებს და ეხლა ჩვენ საუბარი ხო მეთქი რა შვები მეთქი ამ ცუდ კომენტარებზე როგორც კი ცუდ იმას გავიგებო ბლოკავო ბლოკავო ხო იცი როგორი იუმორით იცის მაგრამ ეს ლაპარაკენა ხდება და მე ცოტა უფრო უხსნიდი ხოლმე და მაინც შედეგზე ვერ გავდიოდი ამიტომ აკინა გამომდინარეს ილოდან გამომდინარე მაგის გამოცდილება როგორც კი ვიგზნობ რომ რაღაცა შეურაცხყოფისგან მიდის სიტუაცია თუ არ მოგწონდა რაღაცა ვერ გებულობ შეურაცხყოფას მომაყენებ ესე იგი შენ სპეციალურად აკეთებ ხო დაიბლოკება და ბოლოს და ბოლოს ჩვენი არხი არ არის ახლა ბოროტების და რაღაც უარყოფითი ემოციების ადგილი ამიტომ მეც ასე გადავწყვიტა როგორც თუ თავისთავად ახლა თუ შემდეგში გადავიღე რაღაც ვიდეოები და რაღაც ჩემ აზრები ჩამოვაყალიბე როგორც კი გამოშდება უარყოფითი რაღაცა ემოცია ემოცია თუ რა ვიცი რაღაც უაზრობა მეც დავბლოკა რატო წამოვიწყე ახლა ეს საუბარი წინასწარ ზღვის მიზნით თქვი ეს იმიტომ რომ შეიძლება ახლა ისე თემა შევეხები რომელიც ბევრი ალბათ იტყვის რომ ეს ვერ არის თავისებურად, მაგრამ თუ ვერა ვარ და ჩემი ნათქვამი ვერ გაიგეთ და რაღაც ავის რაღაცა გაგაღიზიანო, გადათე და სხვა რაღაცას უყურეთ, მაგრამ მე როგორც თქვენგან თუ იმათგან წამოვა ცუდი ესე უცბად დაიბლოკებ. ეხლა მინდა ვილაპარაკო, ნუ ჯონსონა ხო? ჩვენ ეხლა ყავდა ჯიგო, ყავდა ჯიმა, ეხლა ჯონსონას და ეხლა წამოდგენთ 3 თვე და მე გახსოვთ ხო ეს ფაქტურა თქვა გაჩვენებთ 90 დღე აი ამ სივცეში მეგობრებო რომ გაატარებ ეს ჩემი საძინებელი ადგილი მე ადრე მაქვს ხო ნანახიც ყველაფერი გაჩვენეთ როგორი ეს არის და გინდა არ გინდა ძალაუნებურად ემოციები აგროვებ და აი პირველად მინდა გავიხსენო აი ახლა წარმოგიდგენთ ხა მე კი ჩვენ შევეჩვიე და მძღოლები ვინც არიან ასე სიტუაცია ეს ახლა ამ ადგილს მე კაბინეტს ვეძახი ამას სპალნას მაგრამ ეს რა თქმა უნდა ყველაფერი პრობით და ჩემი შეგნებიდან გამომდინარე მაგრამ აი პირველად რომ მოხდი ამ სივცეში აი მინდა ეს ყველაფერი გავიხსენო და ჯესანამ ამას გავიხსენებ მინდა აი ყველას ალბათ ბავშვობიდან ჩვენ ხო მოგონებებ ყოველთვის ბავშვობიდან გვაქვს და აი პირველად ეხლა მეტყვის ამ სიბნელეში და მიყრუებულ ადგილში რაიმეებზე ლაპარაკობ, მაგრამ ეს ხო ყველაფერი რეალობაა და ჩვენი ცხოვრება და ამას ვერ გავიქცევით. ალბათ კი არა, აი დარწმუნებული ვარ 90% ჩემ აზრებს წამოყვება, რისი თქმაც მინდა. პირველად მიცვალებული რომ ნახე, ასე 7-8 წლის მახსოვს რა პატარა ბავშვი ვიყავი და ეს მიცვალებული რომ მიყავდა თიმაში და ხო გასვენებაზე და მე რაღაცა დავესწარ და სასაფლაოშიც დავინახე რომ კუბოსო დააფარეს ეს დავსახური და მე მიწაში რომ ჩადეს და აი როგორ მახსოვს ეს ფიქრები რომ აი ახლა ეს კაციო რო გამოიღვიძოს ხო ეს ბავშვის ფიქრები და მე სად უნდა წავიდეს და მე წარმოვიდგენდი ხოლმე რომ აი ხა შენ ხარ ამ კუბოში და გამოიღე და გინდა და ვერაფერი რა უნდა ხნა ხო აი როგორ მაგზობ აი თქვენ არ ქონიათ მაგათი შემთხვევები მეგობრებო აი ბავშვობაში და მე რო გავიზარდე და უკვე წიგნის კითხვა რო დავიწყე და უკვე ერთ-ერთი ცნობილი აი ბევრი რაღაცები გამიგედა ერთ-ერთი ცნობილი იყო ერალი კლასიკური რუსული ლიტერატურის კლასიკოსი გოგოლი გოგოლი ხო ძალიან ისეთი ძალიან მაგარი მწერალი იყო მაგრამ მთელი ცხოვრება ახალგაზრდა იყო 95-96 წლის იყო რომ გარდაიცვალა და სანამ გარდაიცვლებოდა ყოველთვის ამბობდა და ყოველთვის ჰქონდა შიში იმისი რომ მოვკვდებიო ამას ამბობდა აუცილებლად კარგად დარწმუნდით რომ ისო მტარი ვარო და ცოცხალი ისა რომ ცოცხალი ვარო და არ დამასაფლაოთ სულ ამის შიში ქონდა შიში ქონდა და და მე ნამდვილად რომ დაასაფლავე სიტყვა და გარკვეული პერიოდის შემდეგ კუბო რა გახსნეს
ეს რა ქვია გოგოლი იყო გადატრიალებული. ესე იგი ამბობენ რომ იმ შიში გამართლა იმისი რომ ის გაцоცხდებოდა და იქ დაიწყებდა მოძრაობას და ну წარმოიდგინეთ რა შეგზნებაში იქნებოდა და ეხა აი ესეთი ფიქრები მქონდა ხოლმე. მე რო უკვე რო დავიწყე უკვე რო გავიზარდე და უკვე ბევრი ლიტერატურა რო წავიკითხე აი თქვენ იცით ჰიუგო ჩემი საყვარელი მწერალი და მისი საყვარელი მწერალი და მისი ეს ნაწარმოები რო არის საბრალონი იქ ხო არის რო ჟან ჟან ვანი რო გამოიპარება ციხიდან და თუ გახსოვთ ის სიტუაცია რო ციხიდან კი არა უნდა გამოიპარებინათ იქ სიტუაცია და კაცი გარდაიცვლება მონაზონი და იმ მონასტერიდან უნდა გამოიტანათ გამოიყვანათ ეს მიცვალებული და იქ პოლიციას ჰქონდა წრე დარტყმული. ო და ეს ჟან-ჟან ვანი ისე გააკეთეს, რომ ის კუბოში ხოიწვა ეს მონაზონი და ისიც ზემოდან დაიწვა და ისა დააწვინეს და ისე გამოიყვანეს იქიდან. ო და ახლა ეს ფილმი რომ ნახე, წიგნი რომ წავიკითხე, მე ბელმონდოსაც აგონი ფილმი გადაღებული და ნუ ხო ხვდებით ახლა ისი მინდა ასეთი სიტუაციები ძალიან ხშირად ნახე. ნუ ამასობაში უკვე გავიზარდე კიდევაც, მაგრამ მომენტებში თქვენ მეგობრებო არ ქონიათ, რომ აიმე, აი კუბოში რომ მოკვდები რა იქნება და აი თქვათ დახუჭო და თვალი და რაღაც სიგნალები და რაღაცები და ეს მომენტები სულ მქონდა ხოლმე და ახლა ემოციური ადამიანები თუმცა ახლა მინდა რომ ეს ვიდეო ალბათ 16 წლამდე ბავშვებმა არ უნდა ნახონ, მაგრამ მაგას მაინც ვერ გაიქცევა ეს ფიქრები მაინც მოსდის. ხო და ეხა საინა სად დაიწყე ხო და როდესაც ივლა დავჭეგ ესეთი 12 წლის წინ ხო რამდენი ახლა ამერიკა 12 წლის წინ ხო არა ხო 11 წლის პრა ესა მაგ მართვის მოწმობა და პირველად რო შემოვედი სალონში და აი ესეთი რო გადავხედე ეხლა მე ეს აწეული მაგ და საერთოდ ასე იყო ხოლმე რა უბრალოდ ეს ყوارეს ეს ერთი მეორე თუ სტუმარი ყოს მეორე სართულზე დააწვენ და ეს ქვემოთან აწილი და რო დავწექი, აი ასე უყურეთ. წამოწექი ხო? წამოწექი და ავიხედე მაღლა და ფიქრობ, აი მე სადა ვარ? რაღაცა ესე და დაფარული ხარ და ფიქრობ, აი წამოწოლიდი ხარ და ფიქრობ, აი ესა კუბოში მოხდი კაცო. იცი, აი ის მახსენდება. ილო მახსენდება რა, ერთი ძველი ვიდეოა გადაღებული და წვილა დაზე ვაიმე ეს რა ასე იქ ძღოლი ხო ატარებდა იქ მანქანა და თვითონ უკანიწვა რა და ისეთი შეგზნება მაქვს თითქოს კუბოში მანქანებიდან რა და ამიტომ მარტო მე არ ვარ ამ შეგზნებაში რა და აი მეც აი ეს კუბოში შეგზნება გემართება. ეხლა უყურეთ, მოდი გაჩვენეთ მე ვიზუალურად რა ხდება. აი ეხლა წარმოიდგინეთ, ეხლა მე შუქები კი მინთია, ეხლა ჩავაქრობ და ამოვიდგინეთ ახლა სად არის ეს? ოპა, ჩაქრი და სიო, ხარ სიბნელეში. და იყურებ. აა. და მე ახლა ისეთ ადგილასო, სადაც ახლა სიწყნარია, ხო? აი, გარშემო არაფერი არ არის, ის არ არის და ფიქრობ, ვაიმე, და გახსენდება ეს ბავშვობის მომენტები რა. და მე ფიქრობ, არა, დავანები ისე შუქი ჯობი ავანთო. აინთება შუქი და ოპა გიყარია რომ თურმე კუბოში არ წევხა. მე ეს კუბოში შეგზნება მაინც მქონდა მე და უყურეთ ეს ხო აწეულია ახლა იმას რომ კუბოში შეგზნება არ ქონდეს ავდექი და აგე ამას აქ სპეციალური ისა ასე აი ოპა ესა აგე გავწია ოპა და უკვე აგერი უკვე ეს თითქოს ოთახის შეგზნება გექნება რა. სიცი რომ დიდია, უკვე აი ესე, უკვე ჩათვლი რომ ოთახში ხარ და უკვე შედარებით უკვე ადვილია. ნუ აქეთ ჩემი კაბინეტი და ეს. მერე ევსხები არა, მაგრამ აი დარწმუნებულია ძღოლების უმეტესობა ასე ფიქრობს, როგორც მე ფიქრობ. მერე უყურეთ როგორი მომენტია, ეხა ჩვენ ტრაილერის ძღოლები ხო იმას შედები და არის ხომ ასეთი შემთხვევები, რომ ახლა აი ხშირად Facebook-ზე და ისეთ არის, აი აყაჩაღებენ და რაღაცები და ყოფილა რომ თქვათ უკვე
დაძინებას რო აპირე, ხო? და უნდა განემარტო, ხო? და უნდა დაწვე. და ადგე დგებიან და აი ამას კეტავენ. უყურეთ აი ეს, ეს ხო ჩაიკეტებ აქიდან მარცხენა და მარჯვენა. და მეორე წახვალ იმაში, რა ქვია. დასაძინებად. მაგრამ კი ფიქრობ და დასაძინებად, მაგრამ მომენტებში გაგივლის რა. აი ხა მე რო ცუდად გავხდი აქ. ვინ მოვაქ, ხო? სიტყვაზე. ან ვინ გამიმე გააღებს კარებს? ხო და აი ესეთი რაღაცა ეხა გინდა არ გინდა, მაგრამ ძალაუნებურად უკვე რო გესმის, აი მე მაგა ძალიან ხშირად გამიგია რომ არ მარტო ხშირად, არამედ ეთრე პირად ნახე ტრაქტორზე ვიდექი. ხო და უცბად მოვარდა სასტრაფო, მოვარდა პოლიცია რაღაცა და მეთქი რა ხდება, რა ხდება და ხედავ რომ ეს მანქანა ხო დგას და ვერაღებდნენ კარებს, ვერაღებდნენ კარებს და მე ეს შუშა, აი შუშა გატეხეს და აქიდან უკვე ამოვიდა ადამიანი და აქ უკვე ცოტა ხნის შემდეგ დავინახე რომ მანქანიდან მიცვალებული გაიტანეს. და ეს მიცვალებული მგონი მე გავიკითხე, გამოუკითხა 5 დღე იყო მანქანაში, ესე იგი რაღაცა მოუვიდა, გულმა დაარტყა და გაიყვანეს, ну გაიტანეს და ვერც გაიგო. მაგრამ რა დგინდა მე თვითონაც უკვე ეხლა მაგის სახეს და გვარს არ დავახსენებ და ოჯახის წევრებს არამედ ეხლა გული ვატკინო. 6 წლის წინ მოხდა აქა, მაგასთან ერთად მუშაობდი, ამა პიროვნება ქართველი იყო, სხვა კომპანიაში წავიდა და გავიგე რომ გულმა დაარტყა და რო ეძებდნენ რომ ეხლა ტრაქტორზე 6 დღე იყო აქ აქთან მე ხო წარმოიდგე როგორი ცუდი შეგზნება. ეხლა გინდა არ გინდა ამას ფიქრობ. ეხლა ცოტა ცუდ ამბავს ვამბობ, მაგრამ ყველაფერს ხო რეალობას ვამბობ, მეგობრებო. მე ხო არაფერს არ ვიცი, ეს რეალობაა და მე არის ხოლმე მომენტები რომ ამ ეხლა როგორ მარტო ვარ, ხო? ნახეთ უყურეთ ტრაქტორზე არა ვარ, მაგრამ აქეთ კი არის ეხლა რაღაცა საწარმოები, მაგრამ რას სიგნალია და კაციშვილი არ დადის, ხო? და ნახეთ რა, სიგნალის გარდა სიგნალი კი ანათებს, მაგრამ სიწყნარია როგორი. და აი სიმატოვის ზნობა გინდა არ გინდა გეუფრება, ხო? ამ იმაში და ფიქრობ, რომ ამ თუ არის ზემო და ნუ იქით რაღაცა და მაგრამ არაფერი არ არის, ხო? ეხა ტრაქტორზე ან გვერდზე მანქანა გიდგა და ქოქილია ან ისა რაღაცა და აი ეს გარდა ამის ამ თუ ძამ ძნობიარე ხარ და ისა ყველაფერი ეს რაღაცნაირად გეხება. აი სიცივი ახო იცი. ჰა, ეხლა ისმის ხომ მე კითხვა, მაგალითად ეს რო ჩაკეტო, ხო? ვაი თუ მე ვიღაცა ყაჩაღი ან ბანდიტი არ ვი, ან ბანდიტი ეხლა აქ ამერიკაში რა ტრაილერს ხო ჟინდა გაყაჩაღებს, მაგრამ ყველა მაგალითად ზოგზე ეხლა მეგობრები თუ ამხანაგე ყველა, ნუ მძღოლები სტილობენ ხომ მე რომ ტრაქტორზე გააჩერონ მანქანა, იმიტომ რომ შეიძლება იქ რაღაც გზის პირას ან რაღაც რო გააჩერო, იქ მე ვიღაცა მოუვიდეს და რაღაცა, მაგრამ ფაქტია რომ ამის დაკეტვა არ არის მიზანში წვნილი, ხო? არის. ეხლა ამ ამბავს ყველა თვითონ ინდივიდუალურად წვითავს. ეხლა აი როგორ შეგზნება, ხო? გინდა არ გინდა ამაზე იფიქრებ და ეხლა მაგალითებიც რო გესმის უკვე რა ვიცი. მაგრამ ეხლა ჩვენ ხო პატარები არავთ, ეხლა მე ჩვენ რო ვიყოთ პატარა ბავშვი, უკვე კაცი რო ხარ, ეს იგივეა ეხლა მაგალითად ბავშვობაში სასაფლაოზე ხო ვერ გახვიდოდი ღამე, ხო? მაგრამ ეხლა რო გადიხარ უკვე ღამე კი არა, ნებისმიერ დროს გახვალ, იმიტომ უკვე რეალურად გაანალიზებული გაქვს რაღაცა, როგორ ანაირად უკვე ამას ყველაფერს ლახავ. თუმცა ეხლა ჩემი იმიდანაც შემიძლია მოვიგონო, მე ადრე გახსოვდა, ადრე ვიდეო მქონდა გადაღებული და იქ ჩემ გზნობას ვამბობდი, ჩემ პირველად რო ბიძა ჩემს რო პირველ მიცვალებულ ბიძა ჩემმა რომელმაც მე გამზარდა, მე ეს ხალხი რო წავიდა, დაკძალული იყო შუაში და გახსოვთ ეხლა გახსენეთ რომ პატარა ვიყავი და მივედი და მიცვალებულს ხელი მოუკიდე და ეს ცივი რო იყო იმის შეგზნება, აი მაშინ გადავლახე მიცვალებულის მიმართ. მაგრამ ერთ რაღაცასაც ჩემი ცხოვრებიდან გავიხსენებ,
სამწუხაროდ 90-იან წლებს ეხება შრომაროვარის სოფელი აფხაზეთის ომის დროს სოხუმის ზემოთ არის გვერდზე აქ მაღლა და იქ ასე არტყა ალყა დაგვარწეს და შენობა იყო და ეთი 7 ბიჭი ვიყავით და აქ 7 ბიჭიდან ეთი ხუთი გარდაიცვალა და ორი ვიყავით და იმდენად იყო ალყა შემორტყმული რომ ჩვენ სამი დღე ნახევრის განმავლობაში იმ შენობაში ამ მიცვალებულ ახალგაზრდა 23-24 წლის ბიჭებთან ერთად მოგვიწია ღამის გათენება და მე რო რაღაცნაირად მოხდა განთავისუფლება და მე ის ზუგზე მოვიკიდეთ ეს ჩვენი მიცვალებულები და ნაციში წავიყვანეთ რა ორიგინალურად მაგრამ ალბათ ამ ძნობას მე კიდე ჩემ წიგში დავწერ და მოვიგონებ და რა ვიცი ცოტა ესე თემა ხო და რისკე მიყვარს საუბარი რომ აი ეს შეგძნება რომ ეს უნდა გადალახო მაგრამ ეს გაქვს ეს ამისი ეს სიკვდილი სიცოცხლე მაგრამ ეს ხო რეალობაა და აი სიმარტოვის ფიქრებ კაი ახლა ეს ცუდი რაღაცა გადავდოთ და ვიფიქროთ ახლა რა ფიქრები მოგდეს ახლა ხო თუ არ გინდა საღამოს უკვე რო ჩები ამ მუშაობის შემდეგ რო იმოძრავებ 11 12 15 საათი მე რო უკვე თუ არ გაითიშე და არ დაგეძინა, გინდა არ გინდა, ფიქრობ და რავი, რაღაც რაზე არ ფიქრობ, ყველაზე ყველაფერზე ფიქრობ. ალბათ საერთოდ იმასაც ვამბობ ხოლმე, რომ ზოგი ადამიანს უნდა მიეცეს საშუალება, რომ მარტო დარჩეს და რაღაც აზრები, ცხოვრების აზრი, მიზნები დასახო და იფიქრო, მაგრამ ძალიან ბევრი მარტო დაჩინათ ესეც არ არის სასურველი. მაგრამ ამ სიმარტოვეში, ამ ფიქრებში გინდა არ გინდა ეს შენი მთელი ეს სიუცე, ეს ყველაფერი ხდება შენი. ახლა გინდა კუბო ეძახე, გინდა ოთახი ეძახე, გინდა რა ვიცი მეგობარი ეძახე, მაგრამ ასე თუ ისე ყოველთვის ძნობები და რაღაც ემოციები მოგივა. და კარგია ზოგჯერ სულ ფიქრობ ხოლმე რომ აი ჩემი ემოციები და ფიქრები იქნება კაი იმაში ჩაჟდეს და რა ვიცი. ალბათ მინდა შეგახსენოთ აი ეს მომენტიც რო არის, აი ჩეხოს აქვს ასეთი მოთხრობა, ორი კაცი დანიზლავდება რა და 3 მილიონს მოგცემო და ისო როგორ არის 3 მილიონ ფულს მოგცემო, ოღონდ 5 წელი უნდა გაუძლო, ასე დიდი ოთახია დიდი და სულ წიგნებით სავსეა და აქედანო ეგავჯე ვერ გაუძლებო რა. 3 მილიონს ასე 5 წელსაც ვერ გაუძლებო იმასა და მეორე დათანხმდა როგორ ვერ გაუძლებო. ოღონდ გავა 5 წელი და ის კაცი არ გამოდის იქიდან რა, იმ ოთახიდან, ვინც დანიზრა და ესე ვინც შეპიდა რომ 3 მილიონს გადავიხდე, ეხო და ანერვიულდა რა. რო ვაიმე 3 მილიონს დავკარქავო და მოდი რაღაცა ზუზავო ამ კაცო რა მივარო და რაღაცა დანას გაუყრია რაღაცას ისაო და ეხა იპარება თები გეგმებით დასახა და რომ მივიდა და გააყარები და იმ ოთახში ის კაცი არისო და გაგიჟდა საწავიდა და ნახა რომ საიდანაც გადაიპარა რა გაუკვიდა ეს 3 მილიონი არ უნდა და წერია მე იმ ხელა სიმდიდრე მივიღეო, შენ 3 მილიონი სულ არ მჭიდებაო. ესე იგი და გაიქცა. და ესე იგი, რითი თქმა უნდა, რომ იმდენი წიგნი წაიკითხა, იმდენი რაღაცები, ინფორმაციები მიიღო, რომ იმან განსაზღვრო, რომ ეს 3 მილიონის პატრონი მოვიდა და მას მოკლავდა. მაგრამ სულ არ ჭიდებოდა, იმან ხო შეიძლება დაეცვა, სულ გაიქცა, იმიტომ რომ იმან განსაზღვრო, რომ ის მაინც მოვიდა და მოკლავდა თავი 3 მილიონის გადასარჩენად. მაგრამ სულ არ უნდა და იმიტომ რომ იმან ყველაფერი იმდენი ინფორმაცია მიიღო და იმდენი სასარგებლო რომ იმაში რა ქვია სულ არ ჭიდებოდა 3 მილიონი ისედაც უკვე ცხოვრებაში გამართლებული და გაძლიერებული იქნებოდა იმ 5 წლის განმავლობაში იმ ხელა ინფორმაცია და იმ ხელა სიბზნე მიიღო. ბევრი ახლა კი ლაპარაკობ შეიძლება ბევრი ვერ გებულობს ამას და
რაღაც სიგიჟე და იმათ ჩათვალოს, მაგრამ ნუ ფაქტია, რომ გინდა არ გინდა ასეთი ფიქრები მოგდეს. Ну, რა თქმა უნდა, ჩვენ როგორ ვამბობთ, ყველაფერი არის ზომიერება, ყველაფერი არის ნორმაში უნდა ჩაждდეს ყველაფერი და რა თქმა უნდა, ეს ამბავიც უნდა დამთავრდეს. ახლა არ ვიცი მომოვარში რა იქნება, როგორი იქნება. მაგრამ ну, ყოველ შემთხვევაში აი ეს გწნობა, რომ ეს უკვე ჩემთან ერთად 3 თვე ჩვენ ერთად ვიყავით და ერთად ქაჩავდით ამ ცხოვრების იმას. კი, უსულო საგანია ჯონსონა ყველაფერი, მაგრამ აი თითქოს შენში ჩაჟდა. ეხა ზოგი მამანი იტყვის, ეს კაცი უბერას, მაგრამ აბა ჩაიხედე თქვენ თავში. არა რე, რა ვიცი, მე ზოგჯერ უსულო საგნების მიმართ ძალიან დიდი შეგრძნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ამ ხელა კაცი ვარ უკვე თითქოს 60 წელს უახლოვდი, მაგრამ ну მომყვება ეს, რა ხნა მომყვება. და იმედია გიჟა და გადაერევლოთ არ ჩამთვლი ჩამთვლიან და თუ ვინც გიჟა და გადაერევლოთ ჩამთვლის, ყოველ შემთხვევაში თავის სიტყვებს დაუფიქტეს და მოუყურებს. კარგი მეგობრებო, ცოტა ისეთი გადავედი და კარგეთ, ეხა დავებს, ეხა მე ჩავალაგებ ამას ყველაფერს, უკვე ჩანთებს ჩავალაგებ და მე უკვე ჩანთა ჩავალაგებ ტანსაცმელს და უკვე გავალ უკვე აქ სასტუმროა. რამის გავათენებ და დილით უკვე აეროპორტში უნდა წავიდე და გადმოფრინდე ნიუ-იორკში. ესე იგი, ჩავალაგე ჩანთა, ტანსაცმელი ჩავალაგე და როგორ არის ხოლმე წასვლის წინ უნდა დაждდე. მადლობა ვითხოთ ჯონსონას, მართლა კაი მანქანა იყო. მადლობა ვითხოთ ამ ყველაფრისთვის და ალბათ ადამიანი ერთ ეტაპს რომ ამთავრებს, მეორეზე გადადის, მე რამდენი უნდა გადახვიდე, გადმოხვიდე, მაგრამ ასია, ეს არის ჩვენი ცხოვრება, ეს არის ჩვენი ალბათ გასავლელი გზა. და უბრალოდ ამ სახით მეც მინდა რომ ეს გასავლელი გზა ყველამ უმტკივნეულოთ და გემრიელად განვლოთ. კარგი, აბა ჯონსო, წავედი, წავედი და გავედით ახლა და ჩაკეტავ მეშე. გავიღო. ალბეთ გავაღოთ და წავედით. ისე ჩვენი ჩანთა. როგორ ცოცხალი ისე უყურებ რა. აბა ჯონსო. გაიკეტება. აბა დიდი მადლობა ყველაფრისთვის. მოდი ერთი ბოლოჯე შემოხედო. უნდა გაკოც, უნდა გაკოც მართლა. ეს თვალი კი გაწყენინე, მაგრამ არა უშო, რატო ახალი გაკ. ყველაფერი. იმედია უკვე, აი პატრონი შეგხვდება და ეა შეიძლება შემდეგში რო ჩამოვიდე, მე უკვე შეგხვდე და გზაში გეტყვი. მაგრამ უნდა გაკოცო, გაკოცო. აუქნაც მო, როგორ ცოცხალი ისე უყურება მაგრამ. მადლობა ყველაფრისთვის და ეხა ისე წავა რომ ჯონსონასკენ აღარ გამოვიხედავ რა. მოვიკიდა ჩვენი ჩანთა და წავედით. აბა კარგად, ყველაფრისთვის დიდი მადლობა და უკვე შენსკენ აღარ გამოვიხედები. ადამიანი გზნობებითაა და ერთი ეტაპი დამთავრდა, მაგრამ სამაგოდ კაი ეტაპი დამთავრდა. ეხლა მე ჩავალ იმაში, რა ქვია, ნიუ-იორკში. ერთი კვირა მაქვს პატარა საქმეები მაქვს და რა შეიძლება ცოტა ვიტაქსაოთ კიდევაც და ჩვენი ამბები როგორ არის, კი ბევრი რაღაცები გაჩვენეთ, მაგრამ ადამიანეთან ის რაც თავარია, ადამიანის ის ბუნება, ხასიათები და ამ ამერიკელების ის რაღაც არ გამოგვივიდა ხო, არა და ყოველ იმაზე სულ მაგას ვიძახი ხოლმე და რა ვიცი, ნახოთ, ნახოთ. და რა თავარია მეგობრებო, ჩემი ასეთ უცნაური ვიდეოდან გამომდინარე, ეს ყველაფერი სიყვარულიდან, იქიდან მოდის ეს ყველაფერი და კი, ძნობები, ძნობები ცხოვრობს ადამიანი, ძნობები და ემოციებით და ცხოვრება რა არის, ძნობები და ემოციები. და აი სევდა, სევდა რა. არა, მაინც გავიხედი იმას. კარგი, თამამ მეგობრებო, ამით არ დავამთავროთ, მე გადმოგეცით ის რაც არის ჩემებურად, ჩვენებურად.
და უპირველეს ყოვლისა მეგობრებს სულ დამავის და ისე და ისე თქვენ მადლობა თქვენ თქვენ რო არ ყოფილიყავით ამ ვიდეობის ამ სიმარტყოვეში და იმაში ძალიან ბევრი თქვენ ძალიან დამეხმარეთ და ვუთგზნობდი თქვენ ჩემ გვერდზე თქვენმას და თქვენი კომენტარები თქვენი გამომხნევებელი სიტყვებით მე ძალიან დადებითად ვარ დამუხტული და მეც იმედია ჩემი პატარა ვიდეოები თქვენ დაიმუხტეთ და ჩემი ვიდეოების ის რა არის რომ დაბკოლებები, გადალახვები, ემოციები გადავლახოთ და ისე და ისე ნოდარ დუმბაძეს სიტყვებით ადამიანის სული იმდენად დიდია რომ მას მარტო ადამიანს არ შეუძლია ატაროს ამიტომ მე თქვენ თქვენ მე ჩვენ იმათ ერთმანეთს გვერდში დაუდგეთ და ვატაროთ და შეუმსუბუქოთ ამ სულის მტარებს კარგი და მეგობრო ასეთი სევდით არ მინდა დავამთავრო ცხოვრება გზედება ცხოვრება კარგია და ნახოთ შევხვდებით ნიუ-იორკში იმედია იქაც რაღაც საინტერესო რაღაცებს ნახავთ აბა კარგად ნიუ-იორკამდე